Ma უკვე დაარღვია ყველა კონვენცია და ომის ყველა კანონრის გამოცის კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულის გამო გასამართლდება 6 დღიანი ერის უკვე ემსხვერპლა უკრაინის 400-მდე მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 16 ბავშვია, 116 მცირეწლოვანი კი დაჭრილია. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ჯერ კიდევ გუშინ განაცხადა, რომ პუტინს და მის გარემოცვას სამხედრო ტრიბუნალი მხოლოდ ხარკოვის გამო ელის. რეაქტიული არტილერიით დაცხრილული ქალაქი ერთ-ერთია იმ დასახლებებიდან, რომელთა კადრებიც სააგაში მტკიცებულებების სახით მიდის. ტრიბუნალის პროკურორმა უკვე განაცხადა, რომ არსებობს საკმარისი მტკიცებულებები, რომლებიც სამხედრო დანაშაულსა და კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულზე მიუთითებს. Ახლა მთელი მსოფლიო ცდილობს სააგის სასამართლოსთვის პუტინის წინააღმდეგ რაც შეიძლება მეტი ფაქტი მოიძიოს. Dabombili საცხოვრებელი კორპუსები, საბავშვო ბაღები, თავშესაფრები, სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები. Ეს ომის იმ დანაშაულების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც რუსეთმა უკრაინაში შეჭრის შემდეგ ჩაიდინა. Მსოფლიოს პასუხი კი ასეთია. ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო უკრაინაში რუსეთის შეჭრასთან დაკავშირებით გამოძიებას იწყებს. Situația din Asari, 6 sau 6 de garse, bobzgoni, ruli, sapuzeli, rom, Ucraina și Mohta Orive, omis dana șaulic, da ca sobri obisina avdek, ceaden ili dana șaulic, cam o zi e bis proces și crei la monacile, sahem ți posadam tliana, caierta și oricotana megobrubas, harda ce era scthot. Hagis სასამართლოს გამოძიების პროცესში დახმარებას უკვე დაპირდა ევროპარლამენტის პრეზიდენტი. Საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა კი განაცხადა, რომ პუტინის ქმედებები ეწინააღმდეგება გაეროსა და ადამიანის უფლებების საბჭოს პრინციპებს და მან პასუხი უნდა აქოს. ეს არის აღმაშფოთებელი თავდასხმა საერთაშორისო სამართალზე. Საქმე ადამიანების ღირსებასთან გვაქვს, რომელიც არც ერთ ქვეყანასა და სისტემას არ ეკუთვნის. Ადამიანის უფლებები არის უნივერსალური და განუყოფელი. Ucrainis prezidenti მსოფლიოს მოუწოდებს რუსეთი ტერორისტულ სახელმწიფოდ გამოაცხადოს. Харკოვის ცენტრალურ მოედანზე რაკეტა აშკარა დაუფარავი ტერორია. Ამის შემდეგ რუსეთი ტერორისტული სახელმწიფოა. Არავინ აპატიებს, არავინ დაივიწყებს. Რუსეთი იბრძვის მხოლოდ მშვიდობიან მოსახლეობასთან, როგორც უკანასკნელი ლაჩარი. Ეს განცხადება კი უკრაინის თავდაცვის მინისტრმა გააკეთა. Მშვიდობიანი ქალაქების ბარბაროსული სარაკეტო დაბომბა იმაზე მეტყველებს, რომ მათ აღარ შეუძლია შეიარაღებულ უკრაინელებთან ბრძოლა. იბრძვიან მხოლოდ მშვიდობიან მოსახლეობასთან, როგორც უკანასკნელი ლაჩრები. Ეს სამხედრო დანაშაულია და ამის უშუალო შემსრულებელსა და ორგანიზატორებს მთელი ცხოვრების განმავლობაში მკვლელის სახელი, ცხოვრება და დამალვა მოუწევთ, რადგან მათ ელით ტრიბუნალი. Hagis სასამართლოს სამართლიანობის იმედი აქვს უკრაინის გენერალურ პროკურორს. Преступление против мира и ეს არის დანაშაული მსოფლიოსა და კაცობრიობის წინააღმდეგ. Თქვენ ჩვენ ნაციონალისტებს გვიწოდებთ. Მე რუსულენოვანი 40 წლის ადამიანი ვარ, რომელიც ხარკოვში დავიბადე. Ამასთან მინდა გითხრათ, რომ დიახ, ჩვენ ნაციონალისტები ვართ. Ყველანი ყირიმიდან დონეცკამდე, ლვოვამდე, ტერნოპოლამდე და უშგოროდამდე. Ჩვენ ნაციონალისტები ვართ და გვიყვართ ჩვენი სამშობლო. Ჩვენ გავიმარჯვებთ, შანსი არ გაქვთ. Ucrainam რუსეთის წინააღმდეგ ჰააგაში სარჩელი 27 თებერვალს შეიტანა. Რუსეთის ქმედებები საბავშვო ბაღების, საცხოვრებელი უბნების და არასამხედრო ინფრასტრუქტურის ზონების დაბომბვით გენოციდის ნიშნებს ატარებს. Რუსეთმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა აგრესიის გასამართლებლად გენოციდის ცნობის მანიპულირებისთვის. ეს ქალაქ ხარკოვში თავისუფლების მოედანია, სადაც რაკეტის აფეთქების შედეგად 9 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. Ათობით კი დაშავდა, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვები. 6 დღის განმავლობაში ასობით ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ოკუპანტების მიერ დაბომბვას უკრაინის სხვადასხვა ქალაქში. 27 თებერვალს დივერსანტებმა ცეცხლი ოჯახს გაუხსნეს. დაიღუპა მცირეწლოვანი პოლინა დედასთან და მამასთან ერთად. ინტენსიურად დაიბომბა საბავშვო ბაღები, სადაც ბავშვები იმყოფებოდნენ. ხერსონში რუსმა ჯარისკაცებმა ცეცხლი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას გაუხსნეს. მძღოლი ავტომობილში დაიწვა. ომის ამ დანაშაულების ამსახველი არაერთი ვიდეომასალა უკვე გაეგზავნა ჰააგის სასამართლოს. ახლა უკრაინელები გამოძიების შედეგებს ელოდებიან.